გამისმინე თავს კი არ მიმართვე ძმაო. ჩვენც მაგარი გაგვამწარეს და აგერ ჩემმა ძმაკაცმა დაინახა რომ იმათთან ჩაჯდა მანქანაში რა. მაგათიანი გვეგონა რა. მაგ სიტყვას გიფიქსირებ რა, სიმონ. შენ რო გეგონა სიმონ. შეგვეშალა რა. მაგასაც გიფიქსირებ სიმონ. აგერ გამოვა სიმონ, ჩემი ბრატი სიმონ. ხვაძექ საავადმყოფოდან სიმონ და მაგ თემაზე აუცილებლად დავილაპარაკებთ სიმონ. შენ რო გეგონა სიმონ და შეგეშალათ კაცი მიწევს ქანას საავადმყოფოში სიმონ. ბაზარი არ არის ძმაო, დავილაპარაკოთ აქ თუ გადასახდელია რამე აგერ გადავიხდით რა. რა შეგვატყობ რა, აქ რამეს რო ვერ გადავიხდით. იასნია სიმონ. ძმაკა ცოტა ჩუმად ეგრე ძაღლები არიან. გამომხედე ბიჭო აქეთ. რა ნათქვამია ძაღლი? თუ გინდა დაგადო ეხლა ბორკილები და გაყეფო ერთი კვირა. კარგი უფროსო, კარგი. ა უფროსო, თქვენ გეძახიან ბატონო ჯონი. მისმინეთ ბიჭო. წადით ახლა ორივე სახლში. წადით ორივე ბიჭო. თქვენ ვისთან ხართ ერთი უკაცრავად? მშვიდობით იყავით ძმაო. დავაი. ბიჭი, ჩემი დედა მოტყა ნუ მიკაჩავებ, აქ და პრავებს, სიმონ კაცს ველოდები და ისე რაც არ მაქვს შენი ნერვები, სიმონ და არ მინახა შენი პაგონებისაგან ფშტვიანი სიმონ მოზიშვილი. როგორია? მე რამდენად უნდა კაცი შენ ჩემი დედა მოტყა მეზიზღება ყველა სამაგრომოს. ალიკა! ხო. გავშალე კრაოტები, ქალბატონი დაიძინებს ჩემ ოთახში, ჩემ კრაოტში შენ დაიძინებ. ნუ გზარის ოთახში, ნუ გზარის კრაოტში. მე ისა კაცო, ერთად ევიძინებ, ცოლია ისე ჩემი. რა ერთად შენ ცოშვილი თუ გინდა და იმათთან ძირი წადი და ცხაყაიასა დაიძინე. კაი კაცო, კაი. ცოშვილი შენ. კაი ერთი. ოლგა, პაშლი სპაც და რა გაია. ალიკა! ალიკა თქო! დედა ჩემ ეს სიკვდილი. დედა ჩემ ეს სიკვდილი. ბოდიში მომიტყუი და მე სად ვიძინო ჩემ საკვიდას თუ გევიდი ეგ რა კარალიოკის ხესთან შიტეთთან ერთად და შაშვებთან ერთად დავსვი. ნუ გზარე, მუხრანი შოუგორდი ფეხებში, ძამია არა ისე შენი, რა იყო კაცო? ჩემი ძმა მე მიწვენს ხო? გაიშ. დედა, ერთად წვებიან გონია, ნუ გზარე. ერთად თუ წვებიან, მიდი ხმალი გამოვიტანე ახლა შენ ემათ და ჩოვიდები შუაში, მაგრამ არა არ გინდა. მუხრანის ფეხებში წვენას მე დევიძინებ ხმალზე, თქვენ დეიძინეთ დედის ტყვნაში თქვენ დეიძინეთ მიქელ გაბრიელთან. მიქელ გაბრიელი ჯობია თქვენ რა ბიჭო ყველას. რა გინდა მიქელ გაბრიელთან? დედა ჩოუგორდა ლოგენ შეს. დედა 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 დედა. ნუ გზარე ერთად ხო არ დავიძინებთ აბა კაცო რა იყო? ეხლა გვაქვს უნდა იცი ძმაო შემოარტყე ბამ სიმონ ეგრევე და ასე ხვერა თვალები სიმონ ჩოუქრა ეგრევე სიმონ სინათლე თვალებში რა რაზეა მოუტყიე თავი და რაზეა შემოუტყიე თავი იმას. ეგ გამევიდოდეს იქიდან საღსალამათი, მერე მე ვიცი და მერე მაგან ვიცით რა უნდა ვქნათ და რა უნდა ვქნათ. ე ბიჭო არ შესულა საღსალამათი რანაირად გინდა რომ გამოვიდეს ახ. ახალ მამული ჩუბინიძე თუ გააჩენს შიგნით ვინმე თუ არა. გინდა რომ გევიცინო ძმაო მე არ მეცინება ბრატ. გაიცინე ტოპე, გაიცინე. მეტი რა უნდა დაემართოს ეხლა მაგას. იასნია სიმონ მაგას გიფიქსირებ სიმონ. ჩემი დედა. გამარჯობა. გამარჯობათ. მამული ჩუბინიძეს და კი ჩვენ კი და მთელი ჭირა თუ რა ტელეფონის სვიაზე არის ყველა. მოკლედ, ესეთი სიტუაციაა. აქვს მსუბუქი ტვინის შერყევა. მსუბუქ. კი ბატონო. ხვალ გაუკეთებთ ენცეფალოგრამას და იქ ზუსტად გამოჩნდება თუ რა სჭირს თქვენს მეგობარს ტვინზე. შეიძლება ტვინის გადანერგვა რო დაჭიდეს. აუ აი შენ პატრონს ახლა. თვითონ ამბობს, რომ გიმნაზია აქვს, ალბათ ამნეზიას გულისხმობს. მარტო ერთი ძმაკაცი მახსოვს. მე ვიქნები ექიმო. რო ვნახოთ თუ შეიძლება. არა, დღეს უკვე გვიანია. უმჯობესია ხვალ ნახოთ. თუ რამე გაქვთ, გამატანეთ და მიაუდართ. შემოგაწოდებთ მე თვითონ და შეგაწუხებთ მე მაგის მეტი რა გვაქვს რა ვიცი. მადლობა რომ მე დაგტოვოთ. კაკი კაკაცანდებოდეთ სიმონ. ამნეზიო მაგაფილი შეაძე. რა. ე ბიჭო, ვიშოვი ძმაო, ქვას გავხეთქავ ბოლო რაღაცას ვიშოვი და შოუგზავნი სიმონ, რაც დაჭირდება რა რა ახლა ჯიბეში არაფერი არ მინდოს მას. ე ბიჭო, იტყუება უეჭველი ახლა შიგნით. ეს ჭვისთვალა კაცი სიმონ, ვინ არის სიმონ ერთი რა. რატო შენ არ დაგარტყეს ერთი? რომ მომატყუი, არ ვიცნობ იმათ. სლან იცი, წამოდი რა გამაიდე სიმონ ძაღლობას ისე რაც ნერვები მაქვს ყელში სიმონ ყველანაირად. დავაით. ჩემი თითო. გეგონი ამნეზია კინოებში მაქვს, მარტო მაგონი ბოზიშვილი ვიყოს. რა ამნეზია საიდან აქვს ჭია თუ ეგ კაცს? რას იგრიჯებ შენ? ეს იმაზეა ბრა შეგახეთქინი, რა იცის მე რა ნაბგულავ, რა ქალები სხოლია. რა მაწყავლია თავს ამდენ ლაუთები. რა მოვალ ხმა და მოგიტყნა დედის და გაგიხეთქავ გველი სიწილი. მე ძმა რომ მყავდეს. ემნერი მის დედა კუთხან გარეთ არ გამოყოფდა. შენ მიხედა, ეს სახკარს მაინც არ მიყიდეს, არ მაგდებს გარეთკენ. სად აქვს საკარი? ჩემ მივიდა გაგაღლდი ჯიბეში არაფერი თუ ემას. აი, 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 კავშირია ჩემი აი, აი, სიფრთხილია, იუთხო ქალბატონის მაინც მე ირიხე. აი, უთხარი შენ ძმას, როგორ გაკევეს? რა გინდა ეს მეგონა უკანასკნელი მეგონა ეს და ეს ყოფილა კაცი. სახლი ნუზარა. წადი შენ. ეგი ნუა. Доброе утро. ალიკა, ალიკა, ალიკა. გადექი ახლა მე იფხიზლე მე. ნუ გზარი სუფრაზე დავჯდა თავ და არ ჯდებიან უშენოდ. აჰა, კაი, მოვდივარ. წამოიყვანა სიმანოთ მომძანდით. რა ხო ახლა პოლონური ისწავლე კიდე ამ სიმარაში რო ისად არ მაიცე რავა ყველას უნდა ეთანთრაშო შენ ეჭერ. ტანჯული მაინც იყო სახლში. იმან ყველა ენა იცის მუხრანი დედას პოლიგლოტი და დედას სააკაშვილი. ხო, მალე მიუჯენენ გვერდში მაგას. გაჩვენს საკონე. მალე და დროზე, აი პიძა მისგავს, ბოზის ვის გავს ეს ასე ყლე რატომ ყავს პიძა მისგავს. ეს მაგარი გამა მიმინდა ჯერ ერთი ვანახებ ეგ მართლა კაი, კაი. უკაცრავად მადლობათ. ანჯექს. ანჯექს გეიღვიძე. გეიღვიძე ჩემ. ჯიბო? აა, სიმა, ისეთად ერთი მეგობარი ჯიბო, ხო, თქვენ რო გახსოვთ მარტო? დიახ. ხო, მე თქვენს მკურნალ ექიმს ველაპარაკე და იმან მითხრა, რომ ისავ, ასე მითხრა გიმნაზია მაქვო, ამნეზიაზე ამბობდით ალბათ, ხო? ამნეზია გაქვთ ესე იგი, ჰა. ძალიან კარგი. მე ვარ თქვენი ბავშვობის მეგობარი. სასიამოვნოა. ჰა, ტოპეს მიძახიან, მე ტოსიკის მეგობარიო ქვიათ. თქვენ ხა ამნეზია თუ გაქვთ, მაშინ თქვენი თავიც არ უნდა გახსოვდეთ, ხო? არაფერი. არაფერი. თქვენ იყავით მთელი ცხოვრება ყლე, იცით? ხო საინტერესოა. მთელი ცხოვრება არაფერს მაქნის ასე სირივით დადიოდით აქეთ იქ და მე გაცვლებთ ყველაფერში, ყველაფერში. ჩემი მანქანაზე ზიხართ სხვათა შორის თქვენ და ძალიან ბევრი ვალი გაქვთ ჩემი თქვენ ყლეო. რა მაქვს შენი ვალი შენ შენ ბაზარო ბოჟე. რა მაქვს შენი ვალი შენ ახლა? ვის ატყუე შენ ბაზარო? მაგას ვერ გევიგებდი სიმონ. უთქვია აი, რაღაც პონტში შედევიჯერე სიმონ, ამნეზია აქვო მაგრამ. რა და მავიწყებ და შენ თავზე ტარასას. კიდე. იასნია, რა ვშვები შენ ჩემ არაფერს არ ვშვები. ვინერვიულებ. რა მოხვდა თავში შენ კი არ გემახსოვრებ მო. მე უ რაზე გამლახე შენ ნაბოზრებას? ნაწილობრივ ნაბოზრება სიმონ. ნაწილობრივ ნაბოზრება. მაგას აპრევდნენ იაკი რა კაცო. მე გუშინ რაღაცები უფიქსირე, მაგრამ კაროჩე ჩვენ გადამგდებებში ერიეთ რა, შენ რო ჩვენთან მოგვყავდა ის ტიპები ხო აზეხა სიმონ, გეიხსენე? ერთად რო ვჯდებოდით მანქანაში, იქ თურმე ეს ჩემ პონტში ჩვენაირად კიდე ყარაულობდა ვიღაცა სიმონ რა. ბოზი. გამევიდა სიმონ და გთხარა შენე შეცდომით რა, ხო აზე. შეცდომით ვაპატიოთ ხო მეგობარო? ნუ მე იაზვები ბიჭო ჩემი და როდის გახსენდება შენ ეს იმ ტოპესა ბაროტის ქვეშ. დეძინოს ძმაო. წუხელი ბრატ, არ დაიძინე. შენ არ გადაგახტი შენ აბოზვა თუ რა. გუშინ დაჩეხვა მინდოდა მაგას. შენ არ გადაგახტი რა. იმენად ლიჩნა შენ არ გაქვს. თორმე ყოფილიყარ რისი გადახტომისი? ერთი მაინც გეთქებათ ბიჭო, ერთი ვარ. შენ არ გადაგახტი შენ აბოზვა თუ რა დაჩეხვას ვაპირებდი ძმაო, იქ რასასწავლი კაცი. შენ რა გგონია რა მაგას მე აბა პაციენტი როგორ გრძნობს თავს? იდეალურზე უკეთესად ექიმ. როდესაც რაღაც თავბრუანა ყავას და პივოს ტყეცამ და იგივე. ოპ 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 ეხლა ერთ რამეზე შევთანხმდეთ. თქვენი ალკოჰოლის მიღება ერთი კვირის განმავლობაში არ შეიძლება. მაშინ თქვენ იდავლიოთ ექიმო. მაგარი ხო ხმა ანეკდოტი არის. მაგარი. ძალიან კარგი რომ თავს კარგად გრძნობთ. ო, გადასა. ეხლა დღეს მე თქვენ გაგწევთ და ერთი კვირა სახლში დაწექით. ტვინის შემძრევის პონჩი, ხო? ხო, ბევრი სითხეები მიიღეთ. აჰა. და ბევრი არ იმოძრაოთ. აი, ექიმო, ჯიგარი. კარგად არის ტვინში, ესე იგი, ხო? კი. ისე იმას რა ვატყაი, კი ვარ დალიო, ყავა არ დალიო, რა დავლიო. ანუ გაიხარეთ კარგად წელია. ჯიგარი ხარ ექიმო, დავაი, არაფერი იჯავლობს. მე ვიხოდები მოვუტყონდი. რა პონჩი ატყუებდი ზრას გა. ემას კი არა მე მატყუებდი. ხო, შენ კი ხარ პატარა გამასიება. დავაი ჩამოაჯვის იმა მე ჩავასი გაეცმა წევს. მოდი დამიტოვე ერთი იმის. წადი შენ არ შენ. აბა, მოკითხვა გივენაზიელებს. სიო. ერთ. ალიკა, მანქანა მოწიე გარეთკენ არ გახვიდე. საჭმელი ჭამე კაცო. მე უნდა გევიდე. შენ უნდა გახვიდე ზუსტად. მე ერთად მე ემჟავას რო დაეტაკ ეს კაცი ეს. კარქე საცევე არ რა ფარა მოსულა ცაც. საცივ საცივ ხო. კარქე საცივ. კაი რა, ჭამაზე რაც მინდა. ღმერთმა ნამდვილად რომელიც რომ ყოფილიყოს დღეს არის всесоюзный დღე, შტობ მაია სესტრიცკა და ჩემ ცოლი ძმამ ძალიან დიდი სიყვარული და სიხარული ჩამიდვა გულში. ჩამევიდა, გამახარა, მე რა გამახარა კაცო. გაახარა დაიამისი და გაახარა დაიამისი. იცის რომ მე ძალიან დიდ პატივს ვცემ მის ოჯახს რა. ჩემ ცოლი ძმამ დღეინდელი დღე არის არაჩვეულებრივი დღე, იმიტომ რომ მე დღე არ გასულა აგერ ჩემ ძმამ იცის. ასე თუ ისე ამათ ოჯახს ყოველ დღე ვკითხულობდი. კი, კაცო, ვიცი. რაზეა საუბარი, შტობ. მაგრამ ხო იცი შენ ჩემა სიძე მურტელი ნათესავი ასე დღე გიცენის მას ჭიქას გიჭახურებს ღამე ქე დაიას. ძალიან ქონეს რამე ესეთ მუხრანი დაძმანივით ვართ. ვიცი კაცო, ვიცი. გაუმარჯოს რა, გაუმარჯოს ესე. ბოდიში მამე, პატარა გაერო მაქვს სახლში, აქეთ პოლონეთი შტობ და აგერ მაია სესტრიცკა რუსეთის ამბავში და რაღაც ისევე ქართველი თუ შეგადიგებთ რა და ოხ იოსებ ბესარიონოვიჩ. გაგიმარჯოს. შენ ხედამდე ჩემ ჩალს. გაგიმარჯოს ნუგზარი, გაგიმარჯოს. ბოდიში, ბოდიში. გაგიხარე, გაგიხარე. რა კაცო, მე ვხედა მაგას. გაგიმარჯოს ალიკა. ძალიან გამეხარდა რომ დაბრუნდი. ყველაფერს სიკეთეს გისურვებ ჩემო ძმაო. დიდხანს იცოცხლე და ბიჭო, სახლის საკიდელი ფული ვერ მოაგროვე. გაგიმარჯოს მუხრანი. გაგიმარჯოს. სახლი მუხრანი პოზნანში მაქვს მე სამოთახიანი დვარეცი. აბა. ალიკა, ხო არავინ გაცილება ის სახლს. რაზა ამოწყვეტილია ეგ. ძალიან კარგი. დაიბოქს იმ აგრას ქორწილს გადავიხდი აქანა. წავალ მერე იქანა პოლონეთში. მივიღებ მოქალაქეობას და მერე მოგხედავთ თქვენც. გამოდი. რა იყო და? გამოდი, გამაცრი აღარ რაღაც. გამოდი, შენ ჭამაც გამოდი, გამოდი. რა ვერ უძლებ ამას. მოვდივარ. მე ხო არა. მოდი ამა მოდი დაგისხა შენ გენაც. Извините, чача не будет у вас. ჩა ეს დანახადი და გაესწრო პანჩას. შენ გენაცვალე. საღოლ სიმონ. რა გინდა ბიჭო, სადღეოდ ხო ხარ შიშო ბეწე. ექიმმა გითხრა ძმაო, არ მოწიო სიმონ და არ დალიო სიმონ. მეტი რა გითხრას, მოკვდებიო ბიჭო. ჯერ ერთი სიმონ არ ვეწევი ვქაჩა, მერე მეორე სიმონ არ ვამუხლო რა. ექიმმა რა იცის, ექიმმა ჩემზე კარგად იცის ჩემი თავი სიმონ და ექიმს ჩემზე მეტად აინტერესებს ჩემი თავი რა. ჩემი თავის ყველაზე მაგარი მკურნალი ვარ მე სიმონ. აუ რა ვერ გიიგე სიმონ. ძალიან მაგარი მკურნალი, ვაფშე ძალიან მაგარი ექცევი ხოლმე შენ თავს ყველანაირად სიმონ, რაღაცებს შოურებ ხოლმე ერთმანეთს ხლიწამ ბოზიშვილი გააქვს მთელი დღე დაქაჩული მაგ თვალები ჩემი დედამ. მაგარი მკურნალი მასტი ხარ. მე ვედი აზზე სიმონ. ბოზიშვილი. კაროჩე. აი გამოვამასე სიმონ იმ ბიჭებს მანქანა უნდა გოუკეთოთ სიმონ. მანქანა კი არა, რემონტი გოუკეთოთ სიმონ, სახლში კოსმეტიკა რამე თუ აქვს სიმონ, მოვხოცოთ პირის სახლს, მაგრამ აუ ტოპია ბოზიშვილი. ჩემი დედა ვატირეს. მომისმინე ძმაო, მე ბიჭო, მაგანაირი გადამგდერი და მაგნაირი მასტი. მე ძმაო მთელი ცხოვრება სიმონ რა? სიმართლე მომოძრავებს და მასე იქნება სანამ პიშის სული მიდგია. სიმართლე კი არ გამოძრავებს, გაღამ გამოძრავებს ჩემი ნაყიდი მანქანაში სიმონ. აა სიმონ, ჩემი ნაყიდი მანქანაში. აი პროსტო საიდან იყიდე ეს მანქანები და რაღაცები ბიზნეს გეგმები. შენ ბიჭო იდეა სიმონ. იდეა რა, ფული არ გონია ძმაო. ბიჭო ტოპჩის. წუხელი ახლა მე იგანა მარტო ვიყავი სიმონ, რა მეკეთებია რა ხე? რა სიმღერა დავწერეთ მე და სანიტრებმა შენზე შეჩემა. მოდი ნახვე. ნახე. თორე პიზდეც. თორე ნაშობა სურს. ჩემი მე მოხსენა ბოზი. შენ გახსენა შენ. რატო ძმაო? ჩემს იასწრებო სიმღერა. იმენა ბოზიშვილი. გისწორდა. ერთხელ ჩართე თავიდან სიმღერა. ერთხელ ჩავრთავ კი არა, ორჯერ ჩავრთავ. თორე პიზდეც. ტოპე ნაშობა სურს. ტოპე ნაშობა სურს. აღა ჩემი დედა. ეგერია. რაღაცა ძმაო, ძალიან მაგარია ის. კაკარას ჩოუთავს სიმონ ძალიან მაგარ ქალბატონებს, მაგ მუსიკას აქ წამოაპლაცკატებ სიმონ შენ სახლში აგაჯმევი. მიქა ბატონო. მაგის მეტი რა არის ძმა. ალბათ ჩემი მესეჯენი სიმონ აფეთქებულია. შეიძლება ტელეფონი რომ ვიყიდო, სიმონ ჩავთო თუ რა შეიძლება გასკდეს რა. დინამიკი იგივე ეწვება სიმონ. გოგოებზე ვაფშე მაგარი დაგიწერე შეჩემ. გოგოებზეც გაქვს სიმონ? ე. მიდი. შავი თვალები, ჩვენ ტოპიას ხიბლავს შავი თვალები. ბარის დოეკასთან გაზასული მარიამოს თვალები. ხო აქ ხო გაცო. წინი შეძრევა მაგ გაჩი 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 გაჩი. მაგ ბიჭო სანმე გიდივია ძმაო. მაი ვიდეოზე მარტო მირეკავე. რო გადავთქვი სანმე დეცო. არც არ შეჩემა დაიცეს. ალო. რომელი ხარ რა? რატო გადააგდეთ გოიმინახეთ? გაუშვე ბიჭო ხელის. ალო. აი იასნია გაჩნდეთ სიმონ ფული. მომისმინე ძმაო ერთი წამი სიმონ. შენე ბიჭო მაგი ძმაო მე შენ შენთან ბასი კი არ მისწორდება სიმონ ჩემი დედა როცა გაჯიდავდი მე დამირეკე ბიჭო და შეგეხმიანები ძმაო და მე თვითონ ჩაგიგდებ ლოკაციას სიმონ თქვენ რა მე იხოდები და ფული ხელში გეჭირებათ. დავაი. რა ბრუტალური ხარ შენ ჩემო? აუ არ შეიძლება. რა რა ფსი ბიჭო აქედან. ჩემი დედაო ეს. ფული ვიშანე და მას აღამოწდე. ხო აი ხის სიმონ აი ვიკმარეს მაგ ფულ. მე იცადე სიმონ. მოდი დოურეკოთ სიმონ იმ ბიჭებს. ვინ ბიჭებს? ბარემ მე ვიშორე სიმონ. ვინ ეს ბიჭი? რა იყო ბიჭო მართლა რა ნეზია ხო აქ შეუპატრონე ვინ ხეთქა მაგ თავში რო გაქვს გადაფჩუებული შუბლი სიმონ. აა ხო, ბაზარი არა. ბაზარია ყოფილა სიმონ ახლას. მე ვნერვიულობ სიმონ შენ სახელზე და იმაზე და შენ ფეხებზე კიდე უგლიჯინებ აქანა პირებს და იმას. ო პირვა ხო. პირვა ხო. სიმღერა სიმონ მაინც ჩამიგდე იქანა მესენჯერში. ია მაი ვიდეოზე შეჩემ. გაჩონდი სლონიჩ. დაეოვა სიმონს, დაეოვა. ბიჭო. მიდი ერთი სიმონ, შეიძლება ბიჭების ნომერი ჩაგაფიქსირებიე სიმონ. გადმომიგდე სიმონ WhatsApp-ზე. კაი, არა ძმა, არაფერი არ არის საჭირო სიმონ. მასე მიცნობ ახლა შენე მე. მაშინ ძმაო მე მატოში ვიყურებოდი, სიმონ ჭკუიდან ვიყავი გადასული, ამას კი ხეთქეს დაინახე სად ჩამიჭრას. აი რა თქო ბიჭო, არაფერი არ არის ძმაო საჭირო სიმონ. დავაი. რა არ არის საჭირო? რა მე SMS გაუგზავნი ამას სიმონ, რომ ტოპი უმოქმედოდ იყო ბიჭო. არავის ვერაფერი არ გამიგზავნია. რა არ არის საჭირო სიმონ? არაფერი სიმონ. რა არ არის საჭირო? არა ძმა, ბოდიშს მოვახდევიებ სიმონ და მივიღეთ მაგ ბოდიშს ახლა რა ქნა არის მაგათო ძმა. მაგინის გაუკვევლობაში მე ვაფშე რაღაცები დამიფიქსირე ძმა, მაგრამ მე რა ვთხარი ძმა, მე ნუ აქ გიფიქსირებ რაღაც სიტყვებს მოვუტყვი და მაგას თავზე არ გადავახტევი ჩემს მაგას მაგას მოგთხოვ ძმაო ასე უთხარი. პროსტა ბოდიშს მეიხდიან და ვსიო, ხო? რა, შენ რას ფიქრობ რა ასე? არა, ტოპ შენ ბოდიში და ვსიო. ბაზარი არ არის, რას? ხო. რამე გაქვს ჩაფიქრებული სიმონ? არაფერი. ჩამიდე პირველი სიმღერა სიმონ. გაგისწორდა ხო? მიდი. მაგარი იყო. დაუშვი ძმა. აა ამაზე რა ფერჩავთ დინამიკები გვინდა იცი? დავაი დაუშვი. პიზდეც! თორე პიზდეც! პიზდეც! ბასო, სტოპ ნაშო ბასოს. მაგარია. გაჭირვებული. მე სიმღერა წაშალე. ა მოვდივარ. მოდი აქანა ხო. დაჯექი აქ. რატომ წვი თავს დაიასკულ? ბიჭო. ბინა თუ გინდა რომ ჩაიგდო ხელში და მოქალაქეობა თუ გინდა მოწარე ხელი ფაქტობრივად. ფაქტობრივად მეგობრ მეც თავი და მაგ შემიყვარდა საბოლოო. ვის შეგიყვარდა ბიჭო, რა დროს შენი სიყვარული არის ამ ყამხნის კაცისი? ყალიკ ბავშვებს რას ეუბნები? ბავშვებს თავი დავანებო, ტანჯulis რას ეუბნები? აი იმას არ უყვარს ოჯახის არანაირი შეურაცხყოფები. ბავშვები დიდები არიან და მიხედავენ თავის თავს. ხო, დიდები არიან. ყობა ბიჭობს უკვე, ის ყლინჭვა არის, შენსავით. რა შენ იყავი მერვე კლასში. ბიჭო, რო ვინცობის არის და ბავშვს ვინმემ რამე უთხრას. უნდა წევიდეს ციხეში. იმას ტანჯული გამიხედავს იქა ყველანაირად, მაგრამ შენ წონს რას ეუბნები? ციცინოს რას ეუბნები? ციცინო ხო? ხო, ციცინო ხო. ჩემი ცოლი კი არ შემძულებია. კიდე მიყვარს. რა კიდე შენ ბიჭო, გული გაქვს თუ რა ინიკი? კაი გოგო გაჩერდი. ნუ ის გადაფიჩინება. ალექსანდრე მამიხედი აქითკენი? ისა ნუ მე იქცევი, რო დაბერდები წყლის მომწოდებელი არ გყავდეს. ტანჯული კი არ დაგტოვებ შენ უყურადღებოდ, მაგრამ ბავშვებს ნუ შეაძულებ და იმას თავისი მისახედი ეყოლება. დამანებე კაცო თავი. ხუთი თითი უნდა გავშალო. დამანებე თავი. ალიკა საქონელი. და ახლა ხარ გლახა დღეში რო ისად არ მაიცე. ხო, გენაცვალოს მამიდა, აი მამიდას ვყრი მამიდა. მამიდა გაჩერდი დაწნარდი ახლა ნუ ხავი ხარ მამიდა. კი, კარგი. თუ მაინც და მაინც დალე კარტოფილი და წამოდი. კარგი მამიდა, არის ნევრიურო, არის ჯავრო, არის ჯავრო. კარგი, დაურეკამ კობას. მუგზარი დაკეტე მაღაზიები აქან არ მოხდება, კაი ამბავი. მუგზარი. ის ემოციას ველოდები ჯვიფასო. აგე მოვლიან სიმონ ახლა ბიჭობა სიმონ და შენ გადაწყვიტე სიმონ რაც გადასაწყვეტი არის ძმაო მე რაღაც შემდეგ გელოდე სიმონ და თავზე არ გადაგახტე. არ გადამახტე კი არა იდექი იქანა პროჭიბოვში ვიდუეჭველი შენ ბიჭო შენ ხო არ უთხარი ეგ სლონიჩა სიმონზე რომ მე გადავაწე ხან ტელეფონზე სიმონ მაგ გადავობას ვაფშე არ უკრძალავ ძმა. აი რა მაგნაირ გადავებები სიმონ რაც ჯარიმა დააწესეს. შენ რა იცი ძმაო მე იქანა შენ რო გათიშული აგდევი სრივი იცის მე იქანა ძმაო რეები ვაფიქსირე სიმონ და რეები ვატარე ვაფშე აზზე ხარ ეს რეები აფიქსირე. ძალიან ბევრი რამე ყველაფერი ჯერ ბიჭო გუშინაც იყო სიმონ მოსულები თქო კიდე მანქანაშიც გიმეორე და აქანაც გეტყვი სიმონ. უფიქსირე ყველაფერი. მე ვთქვა, რასაც ამბობს სიმონ, მაგას გიფიქსირებ ძმა, გიფიქსირებ. მე და ჩემი ბრატი სიმონ ხო აზეხა სიმონ, მაგ ყველაფერს მე ერთად მოგთხოვთ რო შენ დაგელოდე ძმაო და შენ არ გადაგახტი სიმონ თავზე. აი სიმონ, მე თუ არ გადამახტი, მე გადავწყვიტავ რომ მოვლიან სიმონ. მოვლიან ძმა, მოვლიან, ახლოს არიან. გაჩედი სიმონ, რა გინდა სიმონ, დაანებე ამ დედამოწმულს. მიხოდები შე ჩემო, რა გინდა სიმონ? თავს მეიკლავ ბიჭო. სხვანაირად მეიხოდე. რანაირად მე ვიხოდე? ვაფშე სხვანაირად უნდა მეიხოდე კი, მე უნდა მევიხოდეთ, მაგრამ შენ უფრო მასახოდი ხარ ასე. მე ხო? კი ძმაო. ვეხედავ სიმონ. ბიზნესში ვიყავით. 10 კაპიკიანი აი გვედა სიმონ, დავდიოდით პერაჟკის ფული, აქ კოჭი მიღმუოდა ძმაო. ბაზარი არა არის სიმონ, ვიძე ვიყავით ბიზნესმენების ვიძე, მაგი სიმონ ყველაფერს ბევრ თამაშობდა, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც არ გამევიდა ის რაც გვინდოდა სიმონ. მე სიმონ გადაზიდვების ფეხბურთში შევერთეთ სიმონ და სხვათა შორის დოუფიქრდი მაგ იდეას სიმონ. მარტო ჩემი იდეა არ ყოფილა სიმონ. არა ისი, კაი დრო იყო. პირველივე კლიენტი გევიშინეთ სიმონ, გამევიტანე საწმიდან რაღაცები და დოულაგეთ 10 მეტრში სიმონ მოვაწყვეტ. რა გაცინებს ბიჭო? ვერ დაინახე ძმაო, გადამგდებ ხალხს და გადამგდებ როჟებს სიმონ. რა ემართება ცხოვრებაში გუშინ არ ქონა მაგის მაგალითი სიმონ, დეიტყლისეს თავები სიმონ. მაგარ. სხვანაირად უნდა მეიხოდო ძმაო და მევიხოდოთ ბრატ. შენ რო იღბალი დაგაბეტყა ძმაო. იღბლიანი მართლა არ მოდი. კი ძმაო, ხა, ჯერ იმიტომ რომ ბავშვობიდან ერთად მოდივარ და მიპოვე სიმონ და მე შენ ბაზარი მეც გიპოვე შენ სიმონ და მაგაში იკვეთება სიმონ შენი იღბლის ყველანაირად. ჯერ მარტო მაგიტო ბაზარი არ არის. რა აბა ნიჭიერია ხა შენ. ბოზიშული. შენ რა გონია ძმაო, შენ რა ნიჭიერია ხა სიმონ. ნიჭიერი. შენ ძმაო, შკოლაში ბაზარი რაღაცებს ვერ სწავლობდი სიმონ, მაგრამ ხო. ქიმიის, ძმაო, ქიმიის მასწავლებელი, ძმაო, შენთვის კაცონის მეტი არაფერი გოუკეთებია, მაგრამ სამაგიეროდ სიმონ, პრაქტიკაში იყავი ძალიან ძლიერი ბრატ. შენი მოხარშული რაღაცებით ნახევარი ჭიათურა ძის ეყარა, აბა ლუღლუღებდა ქაფი მოდიოდა პირი. გოძენები, ტაშო გიკრავდნენ, რო ფხიზდებოდნენ, რა გახსოვს ძმაო? მოდი კაი დრო იყო სიმონ, მე მახსენებ. შენ რო ქარიზმა გაქვს ქარიზმა? შენ რო ექშენი გაქვს სიმონ. ექშენიანიც ვარ ხო, ბაზარი არ არის. კაროჩე, რა გინდა ძმაო? ერთადერთი სიმონ, რაც არის სიმონ. მოსაწევს უნდა დაანებო ბრატ თავი ბრატ. აა მოსაწევი მართლა მატორმოზებს, მაგრამ გაასწორებ და ახლა. არა ძმაო, გეუნევი ძმაო. მე ხა ამას ბევრჯერ მილაპარაკია შენ ბაზარი არა, მაგრამ ხო ხედავ სიმონ, სად მივყავარ ცხოვრებას. ოღონ შენ სიმონ პლანს და მოსაწევს სიმონ თავი დაანებებ ბრატ. იმენა კატას ნიფხავ ჩავაცმევ რა. რა ჩემ კლას მინდა მე ნიფხვებიანი კატა შე ჩემის. აა მადე მაიჩა. აი მე იცი გაჩედით მევიდნენ მაგას მე ცალკე არ გიხსნი სიმონ რა გინდა შენე მაგის. ბედი იმაშიც ქონია სიმონ რომ მეორე ვეზილამ როა დაგატყა თუ აქ ექნები გათიშული. რა გაჯგემული დგახარ ითესლავე შე ჩემო. ასე კაია. კსრიები სიმონ გიკვეჩდე. გამარჯობა. ის ვინი ხელს ვერ გაცმევ სიმონ ტვინის შერყევა მაქვს. გაუმარჯოს სიმონ. იდოქში შეგვეშალა რა. მაგრამ ჩვენც მაგარი გამწარებულები ვყავართ იმათ. შეშლია ტოპშიკს ბიჭებს სიმონ. იასნია სიმონ ტანჯიქ სიმონ დუში მე მაგ გუშინაც დაუფიქსირე სიმონ ბიჭებს რა. რავა ყველა ჩვენთან ეშლება ჩემო ძმაკაცო. კაი გააგრძელეთ. კაროჩე, იზვინი რა ბიჭებო, რაღაც გაუგებრობა მოხდა რა. აგე სიმონ ბიჭები სიმონ, აჰა, ჩემო ძამიკო სიმონ და დუში გეუბნები სიმონ და ბიჭები სიმონ ბოდიშს იხდიან და რავი რა. შენ გადაწყვეტე ახლა სიმონ მიიღებ თუ არა ამ ყველაფერს სიმონ. იასნია ტოპშიკ შოუგნებლები ხო არ ვართ ბიჭო? კაცი ბოდიშ ქუწეია. ეს მეინახე ეს რა კაი რაღაც ვაგონერია მანქანაში. რაც ამარ მარბენინა სიმონ. მაგი ხო რო გძლუზეს ხო? კაი რაღაცა არის. მიღებულია ბოდიში. მეიცადებ რა, რა წამეიძარი სიმონ. თემა ხო არ წამოვსვა თავიდან სიმონ რა. გაჩერდი რომან. რას ხოვთ? ხო და რას ხოვთ სიმონ? ხო სიმონ. რა? იქით არის მანქანა სამი მაცივში. კაი წამ. პივა პივა. პივა. მე სხვა მტკივა რაღაც ჩემი არ მეტკინება რა. კაი, არ გვინდა ბევრი წაგანი. ყველა გაჭირვებულ ადამიანს რა, აგერ. ზანაში ბედნი ხ რა, ამასწავლენ და მერე მამიდა. კობა არის? ახ შენ კობა? ალიკა, რაც არ უნდა მოხდეს, გარეთკენ არ გამოხვიდე. ე გოგო, მაჩვენე, ჩემი ბოშები, რას მაშინებ? გაჩერდი მაგა. რაში ბედნი ხ რა, შტო. მამიდა. მამიდა! ახლა იწყება აქენა კონცერტი. კონცერტი ნაჩინაეთ. რას გავხარ მამიდა? და რა გჭირს გოგო? სად არის? მამიდა! გოგო, იმან ფიქტობრივად მოაწერა ხელი და შენ რეალურად რატო იშლი ნერვებს მამიდა? არ მჭირდება მე შენი თვალების აღვა ვადგო. ჩამოგარტყამ ახლა იცოდე რომ მოგიყვანო აზრზე. შენ შენი ოჯახი მიიყვანე ჯერ აზრზე. ნუ გზარი, ნა ეს დაინახე რა მეთხრა. მოჩ რა გჭირს შვილო? კარგი კაცო რა იყო? პატარა ტვინი განძრია რანაირად ექცევი ბიძია. თავის დროზე შენ რო გეგენძრია ტვინი, შენი სახლიდან კი არავინ გამოგაგდებდა. კობა რაფერ გევიგო ეს? ჩემთან რა გინდა? გვანცა გოგო. მე შენ ჭკვიან გოგოდ გიცნობდი და შენ შენი ცოლი გეიძანი ინჯერი. Что случилось, Гванца? ლუდა, პაშლა ქ ჩორტუ ახლა აქედან შენი ნერვები არ მაქვს. მამიდა, კარგი დაწუნავდი ახლა. ტანჯულის მაინცაც პატივი ბოლო-ბოლო. ტანჯული თავის თავს არ ცემს პატივს და მომიყვანა ამანაც კაცობის მაგალითი. მაგაში მართალია. რა გინდა გოგო? ბავშვი მართალს ამბობს კაცო. ნახე ეს რა მითხრა, მე შენ თითის წოლად ვარ ქცეული, შენ ყველეს წიწილო შენ ძალიან მაწყენინე მამიდა, ძალიან. გვანცა მამიკო, რა დაგემართა, ა? მე ნატრე ბიჭო. უჰ. ყველაფერს ვაპატიებთ, მაგრამ კოჟუხი რო არ ჩამომიტანა ჩემი 24-ის მაგას. ოჯახმა ვერ აღვრა. აგერ ძმა აქ 2000 ევროა. როგორ შევთანხმდით? ტანჯიქს გამოათვი სიმონ და გედეითვალე ხო ასე ხა. ცხოვრებამ ხო გვასწავლა არავის არ უნდა ვენდოთ სიმონ. მე ვენდობი ამ ბიჭებს ტოპჩის. 1 2 3 4 5 6 7 არის ტოპჩის. კაცია ხა. კაროჩე სიმონ. ეგაა რა, მაგრამ ერთ თუ გინდათ უფასო რჩევას და გიფიქსირეთ სიმონ რა. ჩემნაირად სიმონ ბევრი გიყოლებათ სიმონ გადაგდებული და იმასაც გიფიქსირებთ სიმონ რომ ბევრი სიმონ ჩვენნაირად პასუხს ვერ მოგთხოვდათ სიმონ და მე ეშვით სიმონ მაგაზე ცოტა ინამუსეთ რა. არა, არა, ტოპე რა, იმენა შენთან მოხდა რაღაც ეს გაუგებრობა და ცოტა ვერ შევთანხმდი. აა, ჩემთან მოხდა მატო ჩემთან იყო ხო? აა, სიმონ გაქ სხვასთან არავისთან არ მოგვცლია მსგავსი არაფერი. აი, არა, სიმონ, კაი. აგერ არის სიმონ თქვენი მანქანა ისე და რა ვიცი ძმაო, აგერ აძგვილია ფაქტიურად რა. მე ვაფშე არ ჩავჯარ ხო, აი ეს ამას ხო ეს დავაი სიმონ, რა ვიცი. გასაღები? გასაღები რა შიგნით აი ეს რაც დაგვიკეტია ამნაირი ყრია ის რაც უნდა. ვერ ვეშვი ტანჯქს. ისმინი თუ ვერ გადაგკოსი სიმონ ტვინი შენ ძრეო მაქვს. ჭურუმე თქვენი. კარგად იყავ. ოხ ბიჭო. რახან ესენი მოვიშორეთ? აუ მე მეგონა ტვინს მოგვიტყნავდნენ ესენი გიჟები არიან ვიღაცა და. ო შენ გეგონებოდა. აუ წავედით რა, გავედით აქედან. ჯო არ იქოქება. რა კაია რომ გიპოვით ბიჭებო. ოპა. სიურპრიზიც ასეთი უნდა რა. კიდე დავწერე შენ ჩემა. მადლა. დაუშვი. ტოპია და ტანჯულა მართლა გეიმართებიან, ტატას მიპხავს აცმევენ, ცხოვრებას თავს ართმევენ. ტოპი ტოპი ტანჯი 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 ტოპი ტანჯი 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 ტან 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 ტანჯი. სად ვიყავით ბრატ? სნო კი მე ვიხადე ბრატ, მაგრამ მე ვიხოდე ბრატ. შენ რა მიხოდი მე გენატრე ბრატ. მაგეკითხეთ მაშინ ბრატ, ცოტა დაგიხარჯა ბრატ, ერთი პერედაჩა ბრატ. მევიდა ტოპე და წევიდა ბლატოტა, ჩამომიყალიბე შენი პიროვნება, მიდი ამიხსენი მოგისმენთ კამანდა. ვინ არის ტოპე და ვინ არის ტანჯულა ქეიცი არა და მარასა დაბოდა არას იპარავ და ვერავინ გეიგებს ბაზარი არ მინდა ამათთან. მას რა გვისმენს ბრატ? ტანჯულა და ტოპია ევროპიდან მოდიან, ჭია თუ რა ჯობია, უფრო ჩვენი პონტია. ტანჯულა ტოპია ბავშვობიდან მოდიან. რამე გინა? მოდი აქ. რამე გინა? მოდი აქ. დიდი გეგმები გვაქვს ჩვენ ყველაფერი წინ არის ჯერ ვერ გევიმართეთ ვერ, მაგრამ გევიმართებით ჩვენც. დიდი გეგმები გვაქვს ჩვენ ყველაფერი წინ არის ჯერ გევიმართებით ჩვენ. ტოპე არ ასწორებს, არ უტარებს, არის ფაქტი. ასეა რა. შეთესლო ვაჟა ფშაველაზე რა თქვი? რა თქვა? რა გეგონა რო გევიმართეთ და გავქრი? რამდენ ხან გელოდეთ ვინმე რამეს ჩაყრი? დაბრუნებულა ტოპე ტანჯულა ისევე ვარ ძველებურად. ჩალიჩი პეტერე.